მოგესალმებით მეგობრებო. გვინდა წარმოგიდგინოთ განხილვაში ძალიან მოკლედ ეს სოლარ პანელი, რომელიც აი ესეთი პანელით იტენება. მოყვება ესეთი სამი ცალი 12 ვოლტიანი ნათურა და წყალგაუმტარი, ესეთი ნათურა შეგიძლიათ ჩამოკიდოთ და სამივე ერთი ღილაკით ჩართოთ, ან შეგეძლიათ დამოუკიდებლად ესეთი ღილაკები აქვთ თვითონ კაბელს. შეგიძლიათ სამივე ოთახებში გადაანაწილოთ და შემდეგ უკვე ან ერთი ღილაკით ეგრევე გათიშავთ სამივეს, ან შეგეძლიათ პატარა არსებული ღილაკებით ჩართო-გამორთოთ. ესეთი მზის პანელი მოყვება. ესეთი თავის დასადგმელი აქვს, ჩამოსაკიდებიც აქვს უკნიდან. საკმაოდ ძლიერია. აი აქ უერთდება სამი ცალი ნათურა, თუმცა შესაერთებელი ოთხი აქვს, ერთი ცალი სარეზერვო აქვს. ამით შეგიძლიათ დამოხტოთ ტელეფონი, საკმაოდ მძლავრად ტენის ტელეფონს, ორი ტელეფონი ერთდროულად და ასევე ამ მოდელს აქვს 220 გამომავალი, აი აქედან შეგიძლიათ ჩვეულებრივად 220-იანი მოწყობილობა შეაერთოთ, მაგალითად ტელეფონი შეაერთოთ პირდაპირ თავის დამტენით, ნოუთბუქი შეიძლება შეაერთოთ და დატენოთ, ან ტელევიზორი, ოღონდ ტელევიზორს დაახლოებით საათნახევარი ამუშავებს. არის გამომდგარი, კარგი ფირმა არის, ესეთი ლამაზი ვიზუალით არის. სამივე ნათურა, რა თქმა უნდა, ღამე 10-12 საათი ძლევს. გინდათ წვიმაში დაკიდოთ, პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ ჰერმეტულად დაცულია ეს ნათურები. და რა ენერგიასაც ეს ღამეს დახარჯავს, დღე უკვე აი ეს მზის პანელი აინაზღაურებს. დაინტერესების შემთხვევაში დაგვირეკეთ შემდეგ ტელეფონის ნომერზე 551 588 579. იკითხეთ გოჩა. გვაქვს რა თქმა უნდა მიწოდების სერვისი ნებისმიერ ლოკაციაზე საქართველოში და ასევე განვადებები საქართველოში არსებულ ყველა ბანკზე. ასევე გვაქვს სხვა მოდელებიც, აი მაგალითად ასეთი ყველაზე იაფიანი, აი ასეთი ოთხი ნათურით, ასეთი სამი ნათურით, ესეც ოთხი ნათურით და ასეთი. და გვაქვს ასევე ყველაზე დიდი სიმძლავრის, ეს არის ექვსი ნათურით და ესეთი ვიზუალით. არჩევანი დიდი გვაქვს, დაგვირეკეთ და თქვენი შესაბამისად თქვენზე მორგებულ ამ მზით დამტენ გენერატორს შეგარჩევინებთ. გისურვებთ ჯანმრთელობას.